Specialurma Sagamudzebo Samsahurma Kutaisa da Kacheci Datsuis Policiis Departamentis Uri Tanam Shromeli Dagava. Dagava Bulia Imereti Guri Samartolos Tanam Shromeli Romelmats Aras Rutslovani Shvilis Tandas Rebit Meore Aras Rutslovan Shvil Situeri da Fizikuri Sheuratskopa Miagena. Ase Bralde Bulia Iarakis Kamuk Enebit Mis Meulesa da Shvil Sitsotskhlis Mospobit Daemukra. Meore Dagava Buliki Datsuis Policiis Departamentis Uprosi Inspektoria Romelmats Civi Iarakit Sheulis Mzime Dazianebebi მიაყენა ერთ პირს შემთხვევა ლაგოდეხის რაიონის სოფელ ჭიაურში მოხდა. ამ ორი შემთხვევის შესახებ ნანო ჩაკვეტაძე უფრო მეტს გვეტყვის, ის გვერდდება ახლა. Ავიწყოთ ლაგოდეხში მომხდარი შემთხვევით ჩვენი ინფორმაციით ყველაფერი 2 იანვარს მამაკაცებს შორის სიტყვიერი შელაპარაკებით დაიწყო. სოფელ ჭიაურში ერთმანეთს დაცვის პოლიციის სტუმრად მყოფი თანამშრომელი და მასპინძელი მამაკაცი დაუპირისპირდნენ. ჩვენი ინფორმაციითვე დაპირისპირება წარსულში არსებულ კონფლიქტს უკავშირდება. სიტყვიერი შელაპარაკება ფიზიკურ კონფლიქტში გადაიზარდა. პოლიციელმა კაცს მუცელში ჭრილობებით დანით მიაყენა. შურიციების მიზნით სასტიკა დაანაცემი თავად პოლიციელის. ორივე მათგანი დაზარალებულიც და ბრალდებულიც ამდრომდე კლინიკაში რჩებიან და იქ გადიან მკურნალობის კურსს. Daciris, da, mă orice trai, oni s-au văzut cu poșe, dar la uci tot care gata, care gata. Zivaro bază, daciris, dar. Bine, oni ai. Nașa mea, bine, nașa mea, da. Hai, ți-a la uinoșe, pe vreme. Dar azi mă uit, dar ce copii, oni. Ah, da, trebuie, m-am ca ce bine, oni în caie, bine, dar am uit, dar. Ce ხება მეორე შემთხვევას ის ქუთაისში მოხდა და აქაც პოლიციელი ფიგურირებს. Პოლიციელი არასრულწლოვანი შვილის თანდასწრებით მეორე არასრულწლოვან შვილს სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდა. ცოლს კი იარაღის გამოყენებით მოკვლით ემუქრებოდა. Იმერეთის რეგიონში გამოძიება დაიწყო სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა დაცვის ესე იგი პოლიციის თანამშრომლის მიერ იარაღის გამოყენებით მისი ოჯახის წევრის არასრულწლოვანი წევრის მიმართ არასრულწლოვანი წევრის თანდასწრებით განახორციელა ესე იგი მუქარა სიცოცხლის მოსპობის მუქარა არასრულწლოვანი შვილის თანდასწრებით არასრულწლოვან შვილს და ასევე მეუღლეს მიმართ არის ესე იგი ჩადენილი ეს ქმედებები ეს მუხლი გულისხმობს ოჯახში ალადოვას ჩადენილი სიარაღის მუქარი არასრულწლოვანი სტანდარტებით და ამდენადაც ჩემთვის ცნობილია ბრალდებული არის დაცვალზე. იარაღის გამოყენებით სიცოცხლის მოსმოვით ემუქრებოდა არასრულწლოვანი სტანდარტებით ერთი ოჯახის წევრი მეორის. Polițiștii au rivet hanam șromeli, am drăguit suis, dacă vă bulia, holo, erti matgani, agzele, sunt urnalobas, clinica și badragis metul cu reobiscoș, specialuri, saga modzieba, sam sahuriki, utrebarom, la agzele, sunt camodzieba, sakmepse.